მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ გასულ წელს დაიწყეთ ჩვენ კომპანიაზე საქმიანობა, რომ ვცდილობთ აგრეგატების და ტექნიკების შემოტანა და ბაზარზე შეთავაზება გავაკეთოთ დაინტერესებულ პირებზე და ერთ-ერთი ჩვენი ახალი ასე ვთქვათ პროდუქტი ეს არის რიგთა შორისი და ნერგთა შორისი გამასუფთავებელი კულტივატორები და სხვადასხვა ფუნქციონალური აგრეგატები, რომელიც არის ასე ვთქვათ ძალიან ეფექტური და ძალიან დღევანდელ დროს უკვე ძალიან რენტაბელური, ის რასაც ვთქვათ რამდენიმე წლის წინათ ქართველი ფერმერი თუ ინვესტორი, ვენახის თუ ხეხილის მეპატრონე არც განიხილავდა, დღეს უკვე მუშახელის გაძვირებიდან გამომდინარე პირიქით ძალიან რენტაბელურიც ხდება და ის პირველად ინვესტიცია, რომელიც აქ ჩაიდება, მრავალი წელი მოემსახურება და შეიძლება სულ ერთ წელიწადში და ორ წელიწადში თავისი ასე ვთქვათ დანახარჯი ამოიღოს იმ კუთხით, რომ მუშახელი აღარ იქნება საჭირო. ეხლა ჩვენ პირველი ასე ვთქვათ მიწოდება გავაკეთეთ. Ჩვენ რამდენიმე ასე ვთქვათ მიწოდებას ვაკეთებთ და ეს ძალიან განსაკუთრებული შემთხვევა გვაქვს იმ კუთხით, რომ ჩვენ ეს კომპლექტაცია გავაკეთეთ ტრაქტორთან გათვალისწინებით, რადგან ყველა პირველად შენაძენს ტრაქტორს, მაგალითად, რაც არ უნდა კარგი იყოს და ეს ძალიან კაი ბრენდი არის, მწარმოებელი, მაგრამ მას არ აქვს შესაბამისი ჰიდრავლიკის სისტემა, სიმძლავრის, რომელიც ამ აგრეგატების აძვრას და ფუნქციონირებას მოემსახურება შესაბამისად. Მთელი ეს ჰიდრავლიკის სისტემა თავისი გაგრილების სისტემით ცალკე გვაქვს მიწოდებული და ამაზე ებრუნება ყველა ის აგრეგატი, რომელიც ჩემის აზრის დღევანდელ მევენახესთვის ყველაზე საჭირო არის და ფუნქციონალურია. ეს არის რამდენიმეს გამოვყოფ, რომელიც მე ძალიან მომწონს და ეს არის ასე ვთქვათ ჩასახნავი აგრეგატები, ეს არის კულტივატორები, რომელიც ნერგთა შორის არის და თითებიანი თოხს უწოდებთ ჩვენ. აქ არის ძალიან ეფექტური ვარსკვლავი, რომელიც გარკვეული სისწრაფით ჩავლის პერიოდში ძალიან ეფექტურად მუშაობს და ამ კონკრეტულ ვენახს ძალიან ესეთი ადგილებია ქვიანის და რთულად მისადგომი, სადაც სიჩქარის განვითარებას ტრაქტორი ვერ გააკეთებს და მისთვის მაგალითად დანა არის სპეციალური საჭრელი და ბევრი კომპლექტაცია აქვს. მოკლედ ძალიან საინტერესო ის გვექნება. ჩვენ წელს ვაპირებთ ყველა ჩვენ მიმწოდებელთა, ვისთანაც ამ აგრეგატებს მივაწოდებთ, მათთან უკვე ეფექტურობით, როდესაც დაიწყება მუშაობა და როდესაც დაიწყება ფუნქციონალურად გამართულად, როდესაც გაეწყობა ტრაქტორზე და ექსპლუატაციაში შევა, გავაშუქოთ მათი ხარისხი, მათი ეფექტურობა და უშუალოდ ვისაც მივაწოდეთ, მათი აზრი მოვისმინოთ კონკრეტულ აგრეგატების მუშაობასთან დაკავშირებით. ასე რომ წარმატება მინდა უსრულო ამ ჩვენ პარტნიორს და ჩვენ ყველას პარტნიორს ვეძახით, იმიტომ რომ მათთან ერთად გვინდა გავიზარდოთ, ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად ავითვისოთ, ძალიან კარგად და ხარისხიანად შევთავაზოთ ბაზარს, რათა არ იყოს ასე ვთქვათ გაუგებრობები და მხოლოდ და მხოლოდ კმაყოფილი მომხმარებელი ყავდეს. ჩვენ გვინდა შევქმნათ ის ჯგუფი, რომელიც ტექნიკასთან დაკავშირებით იმუშავებს, ჩვენ მუშაობთ მაგალითად ტრაქტორებთან დაკავშირებით, რომ ხარისხიანი ტრაქტორების მიწოდებები გავაკეთოთ. ჩვენ გვაქვს პირველი შემთხვევები, ჩვენ ჯერ არ წარმოვადგენთ ბაზარზე, მაგრამ ცდელობები გვაქვს, რომ ჩვენ პირობითად წარმოვადგინოთ ბაზარზე, ვთქვათ ანტონიო კარარო, ჩვენ გვინდა ისეთი ცნობილი ბრენდებისგან შევკრათ ეს კალათა შეთავაზების, რომ ყველა შევთავაზოთ საუკეთესო მწარმოებლისაგან. ასე რომ კონკრეტულად ეხლა რაც შეეხება ლოტის აგრეგატებს, ჩვენ დავიწყებთ ამის გაშუქებას და მთელი წლის მანძილზე გაჩვენებთ, როგორ მუშაობს ჩვენი ლოტები. ძალიან კარგ ხალხთანავარ, ძალიან კარგ პროექტს ვაკეთებთ და იმედი გვაქვს ყველაფერი კარგად იქნება.